მოგესალმებით მეგობრებო, გამარჯობათ. დღეს მე გასწავლით თუ როგორ ჩავაგდოთ ბანდიკამში კრაკი. ამისათვის საჭიროა შევიდეთ აი ამ ლინკზე. ხო, გავხსნათ რომელიმე ბრაუზერი ნებისმიერი. და შევიდეთ ამ ლინკზე. შემდეგ დავაწვევით აი ამ ღილაკს. ნა, ჩამოტვირთვარ. და დაველოდოთ. მე მოდი აღარ გადმოვწერ, რადგან უკვე გადმოწერილი მაქვს. მაგრამ მოდი დაველოდოთ. შემდეგ შევალთ. შემდეგ ვაჭერთ აი ამას და აი ამას ვაგდებთ და ვნიშნავთ აი ამას და ვაწევით OK-ს. მე უკვე აი აქ მაქვს. ამიტომ აღარ ვიზამ. გავთიშავ. შემდეგ შევდივართ აი აქ და ვწერთ აქ ჩვენ email-ს. ჩავწეროთ. ხო, და დავაწევით register application, მაგრამ თუ აი ამ რეგისტრაციის დროს თქვენ უნდა გქონდეთ ბანდიკამი გათიშვილი. მე აი ახლა ჩართული მაქვს და ამიტომ აღარ იზამს. დღეისათვის სულ ეს იყო. თქვენთან იყო საბა და ნახვამდის.